Բատոնո կախա վիդրեն դագիշ վամե ժուրնալիստաբի կիտխապս մա ինտերեսեպս, ուշին դա դիտան սակմոտ դիդի դրոգավի դա, մա ինտերեսեպս դա արամարտով է սազոգատո էրպես, ես ռպտտուարը իմեսրով ժուրնալիստս միաղելետ իրադի շեուրած խոպա, մի մարդետ ուկի դուրեսատ շեուրած խոպելի լեկսիկ իտ դա ես արիս գավում մարդլեպելի շեպաս դա իս ապոխողոգը սազոգադոր բաշի դիդի գամուխ մաուրեպա մոխվա բոտիշիս մողթա գիտել դուարա։ Այս արիս պրեսի սայրթաշորիսու դղե, պիրվելեք շի մինդա մոգիլոցոտ դա թավիս ուպլեպա դա դամողուկի դեպլովա արնիշնավս ադամիանս միակենո շեուրացքովա ուծոտո ուտիպարի ես կատեգորի ուլատ մի ուղեբելի է, մեմ գոնչ են արգոքս իս դամոգի դեպուլեբա, ռո էրտմանեց ամ տերմինուլոգիտ մի ումարդտ։ Չեսաբա միսատ, դուք են նու գեկնեմատ իմիս իլուզիարով, ոտեսաց ադամիանս չէ ուրացքոպաս մի Աղալ չինոսանի պրծանդեղ հանամդեպովիս պերի պրծանդեղ կապտուարը թմենի սուպրով մետի վալդեպուլ է։ Հա, անու շեուրած խոպա, մոմակենով դա մե թավիդագի խարոտ։ Հանդես արմողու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 ղ զգավսի տիպիս շեուրած խոպեմի։ Չեսաբամիսատ, կիտ է վերտկալույ մի որեպ, մե առավիստույս, առադրոս արմիկադրեպի է թավս տավսխմոտ է շեուրած խոպամի մեխենեբինոս, խովոլդվիս վար թավդացույս ռեզիմշ Համդենի մի առած, ալյան բևրի ադամիանի է, գաբրազեպուլի, թումցա սիտխույս դա գամոխատույս տավիսուպլի բարատ, բողնդա տացուլի է, պեխանաշի, խոլասահող շեսազլիպլովա, կանոնիս վարգլեպշի իմոք մենդոս, Սակարտողոշի խելի սուպլեպիս ծարմումատ գելնեպ սաղթ ուլի պոլիտիկա ժուրնալիստավիս միմարդ։ Սա էրտաշորիսո օրգանիզացիա։ Հոմել էրտի կոնգրետուլ իս դամի սախիլ է տավոս ադնախետ ու ինմես մտրովա։ Չու են իմ խրիդան, կոնգրետուլի պակտի տկույի տավա։ Հութի իվլիսիս մոլենեպիր, ոտեսաց որգանիզատորեպի խելի սուպլեպա սարդավուշջիա։ Կիտա վերտխելու մի որև, ռաչէ է խեբա, խութ իվնիս ռասած տկեն ամբով, պեսի խո զիմե պակտի, ձալադովա, կատեգորի ուլատ մի ուղեբելի է, ամ կեղանաշի, ինձ ախալիսեպ ձալադովաս, ես խարդ են կոնգրետուլի տելևիզի էբի, ինձ ախալիսև զալադովաս, ես արիս պրեզիդենտի, ինձ ախալիսև զալադովաս, ես արիս ռադիկալուրատ գանցխոբիլի էկստրեմիստուլի ջգուպեմի, ռոմլիս դա պինանսեպա խտեպա դասավլետիտ։ Հանսխոյապուլի մոսազրեպեպի կոնդես, խո, հա էվրոպուլոբազ է ուլապարակովտ, հա դեմուկրատիազ է ուլապարակովտ, Հանսխոյապուլի ազրիս մոսմենիս կուլտուրա առագուակուս դա միմ խեբլոբա առագուաս, ռոմել դեմոկրատիազ է մեսա ուբրեպիտ դա, ռոմել թավիսուպլեպազ է մեսա ուբրեպիտ, ռատքվանդ այարի կուլտուրա ռոտեսած շեն ժուրնալիստի կադրուլով, թավխետով, շեուրած կոպասակեն է դեմոկրատի ուլովաս,
სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას, რატო კაცო შეიძლება ერთი ვიღაცა დალოცვილი გამოჩდეს და თქვას ერთი არგუმენტი მაინც, რატომ არის აღნიშნული გამჭვირვალობის კანონპროექტი ცუდი. მაგრამ არ არსებობს ბუნებაში ასეთი არგუმენტი, ეს არის პოლიტიკური სპეკულაციები. ჩვენ რამე ხო არ მოგვიგონებია კაცო? პირდაპირ გამოვედით და ვთქვით, აღნიშნულ კანონპროექტს ვიღებთ იმისთვის, რომ შევამციროთ უცხოური გავლენა ჩვენს ქვეყანაზე. ამაში შედის დასავლეთიც, ამერიკაც, რუსეთიც და ყველა უცხოური სახელმწიფოს გავლენას შემცირება არის მნიშვნელოვანი. უნდა გაძლიერდეს ჩვენი სუვერენიტეტი, უნდა გაძლიერდეს ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ამას ღიად და გამჭვირვალედ ვამბობ, არაფერი დასამალი არ აქვს. ბატონო ხანა, გუშინ თავს ეს მოდელი მშვიდობიან დემონსტრანტებს ადამიანების ჯგუფი. ბატონო, როგორ? ყველას კი, ყველას გიპასუხებთ. ნაკრებს და მის კიდევ ერთხელ მოგვიწოდოთ, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონპროექტი გაიწვიოთ პარლამენტზე, გაითვალისწინებთ რა მათ მოწოდებას და რა შეფუთ ამის შესახებ. უკვე მეორეჯერ ბატონო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე უერთდები არარუსულ კანონს. რა თქმა უნდა, რუსული კანონები საქართველოში არასდროს არ მიღებულა, არასდროს არ მიიღება არც მომავალში. აღნიშნული გამჭვირვალობის კანონი ეს არის სუფთა ქართული კანონი, რომელიც იცავს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეს და რა თქმა უნდა აღნიშნული კანონპროექტი იქნება მიღებული. ბატონო კახა, გუშინ მშვიდობიან დემონსტრანტებს თავს ესხმოდნენ ადამიანების ჯგუფი. სცემეს მათ ეს ადამიანები, აქციის მონაწილეები, აქტივისტები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან რუსულ კანონს. გასაზოგადოებაში გაჩნდა აზრი, რომ ეს დაჯგუფება არის ხელისუფლების მხარდაჭერილი ორგანიზებული თავდასხმა. რას უპასუხოთ თქვენ ამას და პირობას დებთ თუ არა, რომ დასჯით ამ ადამიანებს? ძალიან ბევრი ფაქტი ვიხილეთ გაბრაზებული მოსახლეობის, რომელიც ცდილობდა გადაადგილებას, ნუ ცხადია, ადამიანებს ვიღაცას რაღაც პრობლემა აქვს, ვიღაც საჭიროება, ისრაფის სადღაც მესმის ადამიანების გაბრაზების, თუმცა ყველამ უნდა ვეცადოთ, რომ ვიყოთ თავშეკავებულები და მშვიდობიანად მოხდეს ზოგადად აქციების ჩატარება. არანაირი ძალადობა არასდროს არ არის მისაღები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც ფიზიკური, არც ფსიქოლოგიური კატეგორიულად მიუღებელია. უნდა გამოიძიოს თუ არა შესაბამისი მოუწყება მას ძალადობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრი ფაქტი იყო დაპირისპირების, იმიტომ რომ, ну, მესმის მე ხა ადამიანების, როდესაც ალღაც ბავშვი მიგყავს, გეჩქარება, რაღაც მოვისმინე ერთი ადამიანი, მე მგონი სიმსივნით დაავადებული იყო, წამლის გასაკეთებლად მიდიოდა, არ უშვებდნენ. Ну, ძიმია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, და მესმის ადამიანების პროტესტი, რომლებიც გამოხატავენ უკმაყოფილებას ამასთან დაკავშირებით. იო უბილავას თუ იცნობ ბატონო კახა, გიორგი უბილავა. ეს ერთ-ერთი ადამიანია, ვინც თავს ესკმოდა ჩვენი ინფორმაციით, მერიისგან დახმარებასაც იღებდა, მწვრთნელების დახმარებას. მერიისგან ძალიან ბევრი ადამიანი იღებს დახმარებას, რომ იცოდეთ, ჩვენ ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გვისაუბრია, უამრავ ოჯახს ვეხმარებით, უამრავი სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები გვაქვს და რა თქმა უნდა მომავალშიც გავაგრძელებთ ადამიანების დახმარებას. მე არ ვიცი ვიზე საუბრობ. არ ვიცი ვიზე საუბრობ. ჩვენ უამრავ ადამიანს ვეხმარებით და კიდევ ბევრ ადამიანს დავეხმარებით და გვერდში დაუდგებით უმდენო წლებში. დერეკ შოლდერსთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, ვიცით რომ ირაკლი ყობახიძე შეხვდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ერთ-ერთ მაღალჩინოსანს. მოვისმინეთ დერეკ შოლდერსგან განცხადება ამ შეხვედრასთან დაკავშირებით და რამდენიმე წუთის წინ ირაკლი ყობახიძე მას გამოაქვეყნა პოსტი Twitter-ზე და ირაკლი ყობახიძე წერს ასეთ რაღაცას, რომ ბატონ შოლეს განმომარდა, რომ ამ ფონზე ურთიერთობების განახლებას განსაკუთრებული ძალისხმევა სჭირდება, რაც სამართლიანი და იოსანი მიდგომის გარეშე შეუძლებელია. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ თქვენ ურთიერთობის გაწყვეტა გინდათ ამერიკის შეერთებულ შტატებთან? ჩვენ არაფერი არავისთან არანაირი ურთიერთობის გაწყვეტა არ გვინდა, ჩვენ გვინდა სამართლიანობა. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. ორმაგი სტანდარტი კატეგორიულად მიუღებელია. დღეს არავინ ეწევა დასავლეთის დისკრედიტაციას ისე და თუნდაც ამერიკის დისკრედიტაციას ისე, როგორც მსგავსი განცხადებები და ის კონკრეტული სამარცხვინო ევროპარლამენტარები რა განცხადებებსაც აკეთებენ. ეს ძალიან მძიმეა საზოგადოებისთვის, იმიტომ ყველა ხედავს ორმაგ სტანდარტს, ხო? დღეს ხო შეუძლებელია რაღაცა დამალო. როდესაც სხვა ქვეყნისთვის რაღაცა მისაღებია და შენ კი გრძალავენ ამას, ნუ ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. როდესაც თეთრზე გეუბნებიან შავია, ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი და ხა ხალხი სულელი არაა, კაც ყველაფერს ხვდება, ყველაფერს ხედავს, აანალიზებს და სწორი დასმებიც გამოაქვს. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ აი ამ განცხადებიდან, რომელიც ირაკლი ყობახიძემ გააკეთა, რომ გადაიხედება ამერიკასთან ურთიერთობები, აი ეგ მაინტერესებს ყველაზე მეტად ახლა თქვენთან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ მზად ვართ მეგობრობისთვის,
ზათვართ პარტნიორობისთვის და არაერთხელ დაგვიდასტურებია, რომ საქართველო არის საიმედო პარტნიორი, საიმედო მეგობარი ქვეყანა და ეს არის ჩვენი დამოკიდებულება, მაგრამ ეს სამხრივი ხო ვერ იქნება. იგივე გვინდა მეორე მხრისგანაც დავინახოთ და ვიგრძნოთ. ეს არის ჩვენი მარტივი დამოკიდებულება. ჩვენ არაფერს განსაკუთრებულს არ ვაკეთებთ, ხო? აღნიშნულ კანონპროექტზე, როდესაც ვამბობთ, გვითხარით ქვედალოცულებო, რატოა პრობლემური და რა არის ისეთი არგუმენტი, რომ თქვათ, ერთი არგუმენტი მაინც, რატო ეწინააღმდეგება ევროპულობას და ევროპულ ღირებულებებს გამჭვირვალობა, ხო? ხო, არგუმენტი არა აქვთ, არგუმენტი არა აქვთ, უბრალოდ ეწინააღმდეგებიან რატო? იმიტომ რომ არ მოხდეს, ანუ გასაჯაროება არ მოხდეს იმ ფაქტების და იმ კონკრეტიკის, როგორც ვიცით, ხო? ვინ აფინანსებს ექსტრემიზმს, რევოლუციას, რევოლუციის მცდელობას, დაპირისპირებას, პოლარიზაციას, ერთის მხრივ გეუბნებიან, მოგიწოდებენ, რომ შეამცირეთ პოლარიზაცია, სახელმწიფოს გეუბნებიან და მეორე ხელით აფინანსებენ ექსტრემისტულ ორგანიზაციებს, ხო? ის ფონდები. არ არის ეს სწორი და ლამაზი. ამიტომ ყველაფერი უნდა იყოს გამჭვირვალე და ხალხმა უნდა იცოდეს, ვინ არის მტერი. ვინ არის მოყარა? ბატონო, ხა თქვენ სწორად გავიგეთ ეს ამაზე. თუ სწორად გავიგეთ, თქვენ ამბობთ, რომ გინდათ ამ ადამიანებს მეგობრობა? ბატონო, ეს იცამი რა? თქვენ თქვით, რომ გინდათ ამ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან მეგობრობა, მაგრამ თუ ასე გაგრძელდება, ასე ფიქრობენ ფორმაში დაიწყებენ საუბარს, რომ ეს არის რუსული კანონი, შეიძლება ვნახოთ გადაიხედოს ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკას შორის? ვერ მივიღე ამაზე კონკრეტული პასუხი. კონკრეტულ პასუხს როგორ მიიღებთ? ჩვენ გეუბნებით, რომ ზათვართ მეგობრობისთვის, თანამშრომლობის და ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, ვთქავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, ისიც რომ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ. ეს უბრალოდ ხო არ მოსულა ჰაერზე? მიუხედავად იმისა, რომ ვიმსახურებდით ყველა მოტივით, გადადგეს ნაბიჯი, პოლიტიკურად შეაფასეს სიტუაცია და არ გააკეთეს სწორი დამოკიდებულება ქვეყანასთან მიმართებით. მაგრამ ამერიკა გეუბნებით, რომ ეს ევროკავშირში ვერ შეხვალთ ასე. თუ ამ კანონს მიიღეთ. აი ამ შემთხვევაში რა იქნება, მაშინ ჩვენი პოზიცია თუ ამას გეკეთებით? ჩვენი პოზიცია არის ძალიან მარტივი. ჩვენთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის საქართველო უპირველეს ყოვლისა. ქვეყნის ინტერესი, სუვერენიტეტის გაძლიერება, სახელმწიფოებრიობის გაძლიერება, გარე გავლენის შემცირება. ყველა გარე გავლენა, ყველა სტრატეგიულ პარტნიორს ვუარსვეთ. ყველა გარე გავლენა უნდა იყოს შემცირებული და გაძლიერდეს ქართველი ხალხის გავლენა. ყველამ უნდა დაიმახსოვროს, როგორც ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, ამ ქვეყნის ბატონ პატრონი არის მისი აღმატებულება ქართველი ხალხი. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადება, რომ შეგვიფასოთ, თქვა, რომ ანუ მოწვევაზე უარი გითხრა საქართველომ, რასაც მოყვა საგარეო უწყების განცხადება, რომ ეს იყო დათქმებით მიწვევა, რომ ანუ საქართველო უნდა შეეჩერებინა განხილვა კანონპროექტის და ეს იყო მიუღებელი. თქვენ რას ფიქრობთ? ხო, ესეც ნახეთ, არასწორი, ესეც არასწორი დამოკიდებულებაა, ხო? ჩვენ თუ საუბრობთ სტრატეგიულ პარტნიორობაზე, ხო? ეხა პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი, ჩასვლა ვაშინგტონში, ხო? ეს დათქმებით, ნუ არ არის ეს სწორი დამოკიდებულება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არსებულ ურთიერთობას საჭიროებს გადატვირთვას. ბატონო, ერთი გიორგი უბილავა და დავით საფრანგეთის საგარეო საქმეთა განცხადებასთან დაკავშირებით კითხავთ, გავცელა ესეთი განცხადება, რომ აკვირდება საქართველოს განვითარებულ მოვლენებს, გმობს ზალადობას, აი როგორია ეს განცხადება და ანუ საფრანგეთში ვიხილეთ მსგავსი პროტესტები, როგორი იყო ამ შემთხვევაში საფრანგეთის საგარეო უწყებების მოქმედება. არა, ნუ ახლა შეფასება როგორ შეიძლება გააკეთო და შედარება გააკეთო იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდებოდა დემონსტრაციის დაშლა პირობითად საფრანგეთში და რა ხდებოდა ჩვენთან, ხო? ნუ ეს ამის შედარება ვერ მოხდება, რადიკალურად განსხვავებული თემებია, ხო? ჩვენ ვიხილეთ სისასტიკით უსწორდებოდა იქ პოლიცია манифестациязем ყოფ ადამიანებს, ну ეს წარმოუდგენელია უბრალოდ. ეგეთი რამე რომ საქართველოსში ვინმემ გააკეთოს, ну არ ვიცი რა. ბოლოს აქციებთან დაკავშირებით, აი ქუჩების გადაკეტვა რა სამსახურება და ოპოზიცია საუბრობს აი ხელისუფლების გადაბარებაზე. ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია როგორი იქნება? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქციები შეუძლია გააგრძელონ. ну ეს რა თქმა უნდა, ყველაფერი იწევს მოსახლეობის უკმაყოფილებას. ჩვენ ალბათ ხედავთ ხელს არ უშლით. შეუძლიათ აქციები ჩაატარონ, გადაკეტონ გზები. ეს მათი უფლება ოღონ კანონის ფარგლებში. როდესაც შენ ხარ ცოტა რაოდენობა და სპეციალურად
აკეთებ იმას, რომ გადაკეტო გზა, ამას რა თქმა უნდა მოყვება ჩვენი მხრიდან ყოველთვის რეაგირება, როდესაც არ ხარ ის რაოდენობა, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ გზა გადაიკეტოს და სპეციალურად აკეთებ ამას პიკეტირებას აწყობ, ხო, ეს კატეგორიულად მიუღებელია. ბატონო კახა, თავდამსხმელებად დასახელებული პირები, დავით ჯავახია და ისაკი უბილავა, ანუ გიორგი უბილავა ამ დრომდე იღებენ მერისგან დახმარებას, ქუარ დახმარებას 500 ლარს, როგორც წარმატებული მწვრთნელები. რაში ვერ გეტყვით? ვერ გეტყვით, ჩვენ ბევრი პროგრამა გვაქვს, სადაც უამრავ ადამიანს ვეხმარებით და კიდევ ერთხელ გიმეორებ, გავაგრძელებთ დახმარებას და ხელშეუწყობთ როგორც სპორტის განვითარებას, ხელშეუწყობთ სხვადასხვა პროგრამების დაფინანსებას, ეს შეიძლება იყოს სოციალური პროგრამები, ჯანდაცვის პროგრამები და ასე შემდეგ. დახმარებას არ მოიხსნებათ ამ ადამიანებს დახმარება. ქართული ოცნების ბიუჯეტის ფულის ქართული ოცნების ოფისი Google-ის რუკაზე იძებნება როგორც რუსული ოცნება, ესე და ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? Благодарю. Вы шецвала. Благодарю. Благодарю.